Briefing'i გამართა ამომრჩეველთა ლიგაში ორგანიზაციის თავმჯდომარემ კოკა გუნცაძემ ჟურნალისტებს ალტერნატიული კარდაკარის მონაცემები გააცნო. გუნცაძის განცხადებით მარტო თბილისში დაუდგენელ მისამართზე რეგისტრირებულთა ქვეყნიდან გასულთა და გარდაცვლილთა საერთო რაოდენობა ამომრჩეველთა სიის 18% შეადგენს. თბილისში უცხოეთში იმყოფება ჩვენი მონაცემებით 6231 ამომრჩეველი დაუდგენელი ანუ მიწერილია 7152 ამომრჩეველი გარდაცვლილია 708 ამორჩეველი გარდაცვლილი სიაში და ახლობით 18%-იანი პარტიციპაციის საფუძველი კაფიოს სიგნალია რომ ხელისუფლება დღევანდელი მოცემულობით არ აპირებს კეთილსინისიერი არჩევნების ჩატარებას.